დილა საქეთავ ვარ წამოსული. შააღვონეს უკვე ნერვები, სიცხიანი მყავს ჩოჩორი და ტოვიდი. შენ ჩოჩორი ყავს ძმაო და მე სიგედრი მიყვნება ორი დღეა სულ საღაფავს და მთელი დღე აქა ვართ რა უნდა ამდენი ამბავი ერთი დაასე ტრაკზე და გამიშვა. ჯო! ერთი ქვაბი ხაშლამა დავტოვე მოსაქაფი კაცო. მერე ვერ არის ეს მე მოვდივარ შენთან, ერთი რა გა. ხო. აბა პროფესორ რა ხდება? არ იბანიკა, ა? დარეგულირებულია. ხო. შენ აცრებ მიხედებ, არ მე? დავიწყოთ ეხლა კაცო, დავიწყოთ, დაგვაღამდა ხალხი ხა ეგრე არ არის ხალხი. დაიღალა, იო ნერვიულობს ხალხი. კაცო. პატიმენი ტრაკზე გავუკეთო ხო ტრაკზე? ბიჭო, ეხლა მაგას ყურადღებით უნდა გაიგე, წიხლი იცის მაგანა. კოლა სად არის, ჯო? არ მოეთხე. აბა შენ არა და მაგან იცის მიდგომა, ჯო, აი კაცი, აი რო გამაზამ. ხალხო ეგრე არ არის, ჰა? ეხლა მაიხედე შენ აქეთ არ დავინახო ახლა გურჯანი როგორ იწევს. მაგისები არ აცდა პირველი, თელავი გამოუშვი ჯერა და მიაყოლე კიდე მემრე ისა. ახმეტა იქნება თუ რავი. ვარდო სად არის? ეგ შამეშლება ამიხოძია. ვიცი რო არ შეკეშლება, მაგრამ ჩაცხობით არის ყველაფერი, ხო იცი? ხო. გამორეკე ბიჭო, გამორეკე მაქეთ როგორ დაეთეს აი. მოიყვენე! შაჭამეს ყველაფერი, ჯო. ჩამოვდი აქეთ, კი ბატონო. ამას უყურეთ. აგე, ამოუღლე ივავებია ბიჭსა. იცნო აგე? მოდი გენაცვლე, მოდი გენაცვლე. აბა მოდი, მოდი. ეს მოდი აბა, მოდი. კი, მოდი, მოდი. ტუგო, ტუგო, მოდი. მოგინა. გაუმარჯოს ჩოჩოვიჩ. შანე, შანე, მოდი შანე, მოდი, მოდი გენაცვლე. აიყვანა თავი აბა შანელა. გაუმარჯოს, გაუმარჯოს ბიჭებო. გაუმარჯოს. მოდი აქეთ, გადმო, გადმო. მოდი შანე, მოდი შანე. აიყვანე? ხო. სად იყავი? შენ შობეძაღლო დაკარგული, ჰა? სად ვიყავ, სადაც ვიყავ, რა მნიშვნელობა აქვს დაკარგული ეხლა რა, ვინ მეძებდა რომ? რასო ბიჭო, შენი და ნანულა გაგიჟებულია. ეგ სულ გაგიჟებულია კაცო, ექიმო, შენ გენაცვალ, ეხლა გადავრჩებით გვეჩველება რამე? თუ მაცლი გენაცვალე გვეჩველება, აბა რას ვაკეთებთ აქ? რას ამბობ, შენი ჭირიმე, შენ ხელები ნაცვალე, გასცდი რა საქმეა, სულ გავქრები აქედან. აი მას მიმიხედე რომ შენ გენაცვალ. ო, არა, მთავარია რომ გადავრჩეთ, შენ ვარდო. გენაცვალე. კი ბატონო, კი ბატონო. ხო, რას ამბობ, კაცო. გამოდი ეხლა შენ მომღევი ეხლა საით არის ეს თელავის ეს მოდი აბა აქეთ მომხედე. დაინახე. ბიჭო, რა მოტოლა ვირები არიან. მე და გინახე? მეც მუხლები ამიკანკალდა რო დავინახე მაგიდედა. თელავიდან 4 წლის დედალი. არ მე! კოჭი ბროლაო, თელავიდანო დედალიო, ბიჭო. შენ შენ 4 წლის. ოთხიო, ოთხი. ბიჭო, ერთი რა მაინტერესებს ერთი თქვენთან. ბიჭო, ყველა დედალი რატო იცრება ეს ვირი, კაცო? ამნაირი მედიცინას არ ახსოვს, მამალი რატო არ არის? მაინც ვარდო, შენა შენი საქმე გააკეთე, გაიგე? რა მნიშვნელობაა კაცო, მიხედე შენ საქმეს, გადაგვარჩინე მერე. მე ფულში არ დაგვაგდეს. უნდა გადაგვარჩინო იცოდე. აბა რას ვაკეთებ, კაცო? მოდი გოჯი ბროლა, გოჯი ამას გოჯი. უყურე. გოჯი გოჯი. პატიმენი ეს ავცერი უკვე, ავცერი. ეს არის შანელა რომ მეუბნებოდი. ხო. კარგი სა. მერე რომელი საათია, როგორ ჩამძინებია, რომ მავლის ყივილიც არ ეს როდის მოვიდა, რომ არც ის არ გამიგია. დედა. დედა, აქ რათა ხარ? ნარსად უნდა ვიყო. კარგად ვარ აქ. კარგად როგორ ხარ? ვერ ეხედა, ჩაკეცილი ხარ ახალი თეთრეულივით. მირჩევნია ჩაკეცილი ვიყო აი ამ სავარძელში, ვიდრე გასწორებული ზალაში. მიდი ჩაი დაადგი შენა, მოგცლია ერთი. კარგი, ხო. და როდის მოხვედი, რო ვერ გავიგე? როცა საჭირო იყო. ხო, და დასწავლილიყავი შენ ლოგიკში ნორმალურად და დე გეძინა. მძინავს. ოღონდ თვალებგახელილს. იღე? და თვალებგახელის რათა ვითომ? ეგრეა საჭირო და იმიტომა. კარგი რა გაიარე რა, რა დაკითხვას მიწყობ აქ. კარგი, ხო და არა, სად წახვედი, ჰა? სად წახვედი დედა, რად გვანერვიულე? უიმე, ძალიან ნერვიული, ნაწუწ მკაფეთსა გეხარ. სად მივდიოდი, სად არა, ეგ არ არის თქვენი საქმე. და რა არის ჩვენი საქმე? რა არის და აი დედის ოქროების დალომბარდება შენი და შენი ქმრის საქმე. მე აბა თუ გაჩერდეს, ხალხო, აბა თუ გაჩერდე. გავჩერდები, არ გავჩერდები. აი თქვენ ხო არა გონიათ რომ გავჩერდები, არა? ბიჭო, ვერ გავიგე რა და მეყუდეთ აქა, იო რა არის, მე გაიმძერით და გავაღამდა, იო. დავიღალეთ მიხოსმე ნაცვალი კაცო, დავიღალეთ, ჩვენც ადამიანები ვართ. ცოტა თუ არ შევისვენეთ, გავწყდებით ჩვენ ასე. რა შაისვენეთ ბიჭო? ამოდენა ფული კეთდება, ვერ ახვდებით თქვენ და რა მის არ იღა ვენახზე უარი ვთქვა და ეგ ვირების ის ავაშენო, ლაბორატორია აქა. შანე, გენაცვალე, შანე, მოდი ერთი ჩხრეტა რა, ერთი ჩხრეტა, გოგო რა გაგიხდე ერთი ხო იცი საყვარელო, აი ეგ შუბლზე რაც გაწერე, ის არ აქცდება შენ გენაცვალე. ერთი ჩხრეტა რაც არის, ეგ არის, გესმის გოგო, რა ხმასავით იყურები. პარმენ, მოდი გაიგე, მოდი. მოდი გონი დავითანხმე, სანამ ზნე შაუცვლი ერთი ცალი ატაკე. ნეფსი ძმაო, მოდი. აი ბიჭო, ვიღაცა შემენაცვლეთ, ბიჭო, ხალხი არა ხართ, ბიჭო, წაქცევაში. ბიჭო, ჰიპოკრატე იფიცი შენა გაქვს დადებული და მე რა შეგენაცვლო, ნემსი ჩხრეტა მე რა ჩემი ფეხები ვიცი. მასე მეც არ ვარ ექიმი, მაგრამ ვეხმარები კაცს კაცო. რა გინდა, ო? რა ხდება, ვერ გავესწი, არ გიჯერებენ თუ რა, გინდა ევერი ამათ თუ რა შეა საქმე? ნუ გამოიტყორები ხოლმე კაცო, დარევა თუ მინდა აქ არ ამყვანა. არა, რო იცოდე, არ მეზარება რა, ბიჭებო, რა შეა საქმე რა, ეგრე არ გამოვა. არაფერი შეგენაცვალე, მოვა წამოდი ბიჭო, გამიგავე ის ვირი თუ არა თუ ამაზდილა წიხლი, ერთი წიხლის მეტი გერ ვარ დარჩენილი. შენთან რა რამდენი რამე გამოიგე მე მითხარი ერთი. მიდი ბიჭო, მიდი, მიხედე. ვირასაც ვითვლი ფულსაც და მე არ გამაგე. მოდი, აი ჩაიბარე რა, შენი ჭირიმე ჩაიბარე. მიხედავ ახლავე შეგენაცვალე. არა რა, მიხო რა, არა რა, ეს ვირია ხათაბალა, გესმის? ვირია ხათაბალა, ბიჭო, კაცი გეტყვის, გესმის? კაცი გეტყვის რაც აიჭირის, რაც არ აიჭირის და ამას რო უყურებ, სულ გული მეთუთქება, კაცო, ეს ვერ გაიგებ, გესმის, როგორია საქმე? ეს წყინება, რა ეტკივა, რა უხარია, ვერ გაიგებ. შენ ასა რამდენსა ელაპარაკობ, მიდიხარ თუ არ მიდიხარ, იო? წადი კარგია, დედა მოუნა, ჭო რა მოტოლა ვირებია. ბიჭო, ვარდო. დედა მოუ, არ არის მულენ რუჟივით, ა? დედა, წასვლა არ გინდა აქედან? მიდი, ყველა დაუძახე და ამოიდეს, კაცო. აუ, კარგი, ჰა. შემაიმუნო. ჰა, რა ქენი? მოუარე ბიჭო და მიხედე იმას. აბა ეს ავჩენი მე უკვე. ხო და დანარჩენს მოუარე იქინა. იმე, როგორ ყველაფერი შენახული ქონდა ჰა, ბებია ჩემსა. იმე, რა ცუდ პალასაზე ვარ ჰა? ჯერ ძმა დავკარგე. მერე კიდენა ქმარი დამიჭირეს. ნეტე ჩემი ძმა დაბრუნდებოდეს და იმბედოვლად ის გარეშე როგორღაც გავძლებ კაცო. ოხ, კოლა, სახლში ცოცხით აქცემ და ხმას არ იღებ. რაღა იქ გამოიდე თავი ჰა და დაერი იმათ ჰა. მაგრამ ყველაფერი ვარდუას ბრალი იქნება ხო ვიცია რა. ეგაა ყველაფრის თავი და თავი. ვა, ნანო. ჩემო ძმაო, ჩემო სიმართლესთვის მებრძოლო ძმაო, წლებიანო, სად დაიკარგე ბიჭო, ჰა? რა მოგიდე, როგორ ახარ ნანო, გენაცვალე, სად დავიკარგე, ქალო? გუშინ არ იყო რომ მე და კოლია წავედით ყიტააში დასალევად? გუშინ იყო ბიჭო ეგა. შენა გადააბი არა? გადავაბი, ხო, 4-5 კაცი იყვნენ. ერთმანეთზე გადავაბი, როგორ ნაკლული შტოფი ეგრე ვაჭანჭყარეკე. ვაიმე, იჩობ, იმედია ბიჭო, თავში არაფერი ჩაგარტყეს და მეხსიერება არ დაკარგე, ჰა? თავი საკი მოაგენი და. ეგა ბიჭო, ინსტინქტია, გონება კიდენა სხვა რამეა. მომიყევი, აბა რა მოხდა? რა მოგიყვე ეხა? პრინციპში ღვინო კაი იყო რა ეხა, სუფრას არა უშავდა. თხლად იყო გემრიელად ჩაჭრილი, ესე იგი, მუჟუჟი იყო, კიტრეწნილი იყო შენ ჭირიმე, ნივრიწნილი იყო, თხლად იყო წიწილი, გაიგე შენ? აი ეს იყო კიდე, აი ჯონჯოლი, ესე იგი, აი შენ დამიწდი შენა, ჰა, როგორ სუმუცლის ამოყორვაზე ფიქრობ. კოლა მითხრა ვიჩხუბეთო და მომიყევი ეხლა რა მოხდა? რა ვინ იჩხუბა მე? მე და ჩხუბი არ აქ ცხვენიან, ჰა? აქ ცხენიან. ბიჭო, მე მგონი მართლა თავში გაქვს რაღაცა მორტყმული. ჩამომხედე ერთი. ვაიმე, თვალებიც გაბეცებული გაქვს ბიჭო. ედე, სად არის კოლია ეგ ჩემისა ეგ? დაიჭირე სკოლა. ე? რას ამბობ? ბიჭო. მაინც რამე მაჭამე და მერე ერთი მოეყევი, როგორ თუ დაიჭირეს ე? ვის რა ჩემ ფეხებად უნდა ერთი, ჰა? ეგა. მაინც რამე მაჭამე მომიყევი, აბა რა მოხდა? აი, კოლა ხო გიждდება აი ბრჭყვიალა ნივთებზე და მოვიტყუე ახლოსა, მერე დავადე ბორკილები და დაურეკე გოგიტასა. და ბორკილები სადა გქონდა რო? ჩემა გოგია მათრია ერთხელა ბორკილები და აი კიდევ მათრახი და შკაფში ქონდა დამალული. ე და რა თუნდოდა? ე ჩემო გოგია აფსუს. რაღაცნაირად მაინც შემეცოდა ეს კოლა უბედური. იქნება და ძალით არ უნდოდა, ხო? იცი რა არის, როგორც თაგვი რო გებმება ხაფანგში არა, იგეთი საცოდავი თვალებით იყურებოდა. მე ხო და ცოდოა, ხო, ცოდო. ცოდო გოგიტა არ არის შვილო, რო აშანტაჟებდა, ჰა? ხო, გოგიტა ცოდო არის, კაცო, მაგრამ ეხლა დაჭერისთვის მეტის მეტი არის. რა მეტის მეტი არის, შვილო? ჰა? თითიდან ბეჭდებს ამხსნიდა, ჰა? 3-დან 8 წლამდეა ციხე. არა, მაგდენი არ იქნება ეხლა ეგეთ წვრილმანებზე. რა წვრილმანია, შვილო? იმ სისქე ბეჭდები მეკეთა. რას ამბობ შენა? კარგი, ხო. მეცოდება კაცო ეგ კოლა, მაგრამ მაინც გამიხარდა რომ დაიბრუნდი. დავბრუნდი, მაგრამ მაინც გაბრაზებული ვარ თქვენზე და ნივთებს რომ მილომბარდებდით. სხვისი ქონების მიტაცება და რეალიზაცია ეგეც ისჯება კანონითა. ეგ აბა ჩვენც დაგვადო ბორკილები, აბა შენ იცი ერთი. მიდი, ყავა დამიმატე. ბევრს ნუ ლაპარაკობ შენა. ესე იგი ვეუბნები კაცო, აი რა თმა გინებ, რა შაგაგინო, შემაგინო, არ შაგაგინო, არ შემაგინო, კაცო, აი რა თმა გინებ. აი მაგაზე, აი ყვა, მოკლედ ერთი ცხრა კაცმა წამაყარა. ნუ წამაყარა, არა უშაო რა, მაგრამ ეს კოლია მოკლედ გაქრა, იგრე გაქრა, აი თვალსა და ხელში, აი ვერ გავიგე, დააწვა, სადღაც სად წავიდა, სად აგდია, ჰა? აკი გითხარი ბიჭო, დაიჭირეს მეთქი. რას როგორ დაიჭირეს? ამასა მე მგონი მართლა რაღაცა ბლაგვი აქვს მოხვედრილი, მაგ უნდა ოჭო თავში. ნე. ერთი ჩემი მეხსიერებაზე უნდა შეგამოწმო. ვინა ვარ აბა? ვინა ხარ? შენა ხარ ერთი მწარე, ენა გესლიანი, პირში მთქმელი მიგერა ქალი ხარ. რა ვინა ხარ? და შენი ვინა ვარ შენი? ჩემი და ხარ სამწუხაროდ. ო, ეგა მართალია შენი და ვარ. ნა. პირველ რიგში არ ვიყავ მართალი? არა. აბა ჩემი ქმარი ვინ არის? გითხრა? აი, გითხრა, ჰა? გითხრა? არა მეთქი. ხო და მაშინ მოყევი ახლა სად აგდია? რად დაიჭირეს? ე თერამ დააჭერინა. ბეჭდებსა პარამდა. ხო და ეხლა უნდა ვთხოვო და გამოვაშვებინო კოლა. მიმე. მოდი მაცილე თავიდან თავბოსელა კაცი კაცი. რა ადგინა? მე რომ მირჩევდი ახალი ცოლი მაიყვანო, მე კიდე გირჩევ რომ ახალი ქმარი შაირთო. მამის მიმე, მე ერთადერთი კაცი მიყვარს და ეგ არის კოლა. გაიგე? მორჩა და გათავდა მაგაზე ლაპარაკი. უნდა გითხრა რა, ჩემი არა ხარ. აი გემოვნებაში ყოველ თქვენ გეჭირდა რა. ბალღობიდან გეჭირდა. კარგი, ხო, კარგი. მე გამოვყვები ეთერათან. ხათრი აქვს ჩემი და რაღაცა მოვახერხებთ. დედა. შენ საყვარელი ეკლერს ხო შეჭამ? ტყუილადაც ცდილობ. აი ეკლერი, მედოგი, ნაპოლეონი შუ, აი ერთად რომ ამიტანო, მაინც ვერ მამიბრუნებ გულსა. რისი გულისთვის, კაცო, რისი გულისთვის თორე აჰა, კა ჯანდაბას. გამარჯობათ მეზობლებო. გამარჯობათ. მარტო გამოჩნდა? როგორ? სად დაიკარგე ბიჭო? რა ვიცი, მაგრამ მეც არ ვიცი, როგორ ხარ გენაცვალე? რა ვიცი, აბა კარგათა ვართ. ჩემი სახელი რო გახსოვს, მე გამიხარდა ხო იცი? ხო? ეთერა დეიდე. როგორ კავკასიონზე მომდგარი ნისლივით ხარ მოღუშული, ხომ მშვიდობა გაქვს? ნაწილობრივ ხო, ნაწილობრივ არა. აჰა. მიხო სად არის, აბა? მე მენატრა მაგალითად დალევა. მე? კიდე დალევაო კაცო. კიდე დალევაო ქა. ცეცხლი დალიეთ თქვენ. რა იყო ბიჭო, რა დღეში იყავით შენ და კოლა გუშინ, ჰა? რა ამბავში? როდის ქალო? ეჰე. ამას რაც არ აწყობს, ის არ ახსოვს თუ როგორ ამის საქმე? არა ქალო, არაფერი სტობს. მართლა გამოშტერდა ჩემი ძმა. გამოშტერდა. შენ ვერ გავიგე აქ ჩემ სალანძღავად ახარ მოსული თუ კოლა გადასარჩენად, ჰა? აი თურმე რისთვის მოსულან? საიდან შემოგვიარეს? კოლას გამოსაშვებად თუ ხართ მოსული, ტყუილად მოსულ ხართ. აი ვინ არის კოლა? უიმე, საერთოდ არ მახსოვს. მეც დავკარგე მეხსიერება თუ კარგია. ეთერი დეიდ, კარგი რა, ისეთი რა დააშავა, ჰა? უბრალოდ ბეჭედსა დახედა კაცო, ჰა? კარგი რა. კარგი ხო, კარგი ხო. სიმართლე სიმართლეა, წუწკია, მარა არის, მაგრამ კარგია თერა დეიდ, ეხა ახალგაზრდა ბიჭია, კაცო, აგე ბიჭ 1000 საქმე აქვს. უბორნია გასაკეთებელი, ეხლა რო დებდებია, რო თქვენც ეხლა გამოუშვათ რა. შენ იცი რა დააშავა კოლამა, ჰა? რა დააშავა? ჩემს სიძე გოგიტას აშანტაჟებდა, ვარდო რო არ დეეჭირნათ. და რაო? ესე იგი რა გამოდის, რომ ჩემი კოლია ჩემ გამოსდის ციხეში, კაცო? და ეხლა გეეხსნა გონება ამას ჩემ ჯინაზე. მაიცა, ესე იგი გოგიტამ დაიჭირა კოლია? მაგას მო ჰა, ჰა, გაჩერდი ეხლა ჩემ სიძეზე ეგეთები არ იყო. აიცა კაცო, ხედამ შენა. ხედამ ჩემი სიძე კაცო, ჩემი კოლია რა გული ქონია თურმე ჩემ გამოდის ციხეში კაცო. მაგას ვენაცვალებ. სად არის გოგიტა? არ არის ეგ შენი საქმე, სამუშაოზეა. გოგიტა თავი დაანებე. თორე შენც დაგიჭერამ სიცოდე. დამიჭერდა, დამიჭირო, ეხლა რა პირველი იქნება, მაგას უნდა ეხლა თავის კარგის ეხლა მაგას ვანახებ. დაიცე ჯუჯი. ეს აბლაყი ესა. ეგე? გინახა ამ გიჟი? ეგე გიჟი. ხო. ეგე და აგე მეორე. ვახ ბიჭო, ამ ამივარდა გულღვიძლი ჯო. შენ სუსტის ხეს ეძახე და რამოდენა ენერგია მიაქვს. ხო. ხო. დაილევა ეგ რამე. გითხე, შვილო. დავიდე ეგ. მიდი დემელოდე და მოვრჩები და ერთად გავალთ კაცო. ბიჭებო, არ მაიწყინოთ ეხლა რა, ყველაფერი იქნება. პროფესორა, ბიჭო, ჩახები ერთი მაგ გავწყდი კაცი წელში და რამდენი დარჩა კიდო? თელავი მთავრდება და დღეისთვის ეგ არის. მოიცა კაცო, შენ რას ამბობ ახლა, ეს მარტო თელავი იყო? მაშ რა ვიცოდი მე ამდენი თუ ყამდათ. თორე სხვა რაიონები მემრე დავიბარებდი. ბარაქა ბიჭო, რას აქვია რამდენი ყამდათ? უნდა იმან ბარაქა, ბარაქა, არა ბიჭებო. მთავარია კაცო ჩვენ ვილები გადავაჩინეთ გაწყვეტას. ბარაქა უზაქეს შენ და მე გავხდები ხვალ ასასრელი იქით თუ არ მინდა ვიხმარეთ პატარა ამ საქმეში. ხო და ხო გადავაჩინეთ ვილები. გემიგე. ხო და რა ვქნათ იცი? ექთნები და ვამატოთ პარმენს ვენაცვალე ექთნები. ნუ გეშინია მე და შენ გადავიდეთ დაფუძნებლებში და ექთნები დავამატოთ. უი, ფული არის ბიჭო, არ შეგეშინდეს, არ შეგეშინდეს შენ მაგის. მიდი. არ მინდა არც მაგნაირი არაფერი, ეგენი გაწყდნენ ერთ დღეს ერთი და მანებენ. ვინ ეძახი? ვინა გაწყდეს? რას აქვია გაწყდეს არა ისა? გაწყდნენ თხები ჯო. არა. გაწყდნენ მას უყურე. წამოდი ბიჭო, წამოდი მაშინ, წამოდი. მიდი. მიდი, ეს გადაჩადე ეგ არის, წამოდი. მიდი, ათრიებ არ მენია სასონავო წელი და მიხედე, მიდი. წამი თუ არა შენ. მიდი. სამომაგები, აკაბა გეი. მიდი ბიჭო, ბოლოს შებერო ა. მიყურე ეხლა, მიდი რა, მარტო მე მადგიან ეგენი, მიდი რა. შენ იქედან გამოყევი? მოვყოფი მე იქ. ბიჭებო, მაგრი არ დარჩეთ კაცო. აბა აქეთ გამოდით, იქით შამორეკეთ იქიდან. როგორ დადიან? რამოდენი არამე გავაკეთე. ეგ არის. ეს არა არის. უშავ რა ეს არის? მშოვრებას, ნიჩო. ეხლა კარგი დაინახე საჩაზრა. აი პირველად ვნახე პოლიციელი აი ეგრე იმალებოდე. სად იმალები? ჰა მოდი აქ. ვიმალები რა. სად იმალები? აქა ვარ, აჰა. რა გინდა აბა? რა მინდა და რა დაიჭირე კოლა? რა დავიჭირე და სავარაუდო კრიმინალია ეგ, ხო? აი საერთოდ კრიმინალი მრიმინალი არ ვიცი, ეგ ჩემი სიძეა გაიგე, ეხლავე გამოვიჯდო რა ეგ მიგანგრე მოწნული შტოფივით, გესმის შენ? ჯერ ეს ეგ ერთი ოფიცერზე მუქარი გამო ბრალდება წაგიყენებ. მეორე კიდე გამოუშვი კაცო ეგ შენი კოლა უკვე, ო. ქურდობა შეეცვალა სამკაულების თვალიერების სურვილითა, ო და გამოუშვეს გარეთა. იასა, იო. რო იცოდე ეგ ჩემი ნათესავია, იო. ო, ვიცი. შენს არა ხარ? სოფლის ბირჟამდე ხო ხიალით რო აიყვანე, ჰა? ეხლა რა ჩაგიყვარდა ეგრე? კაცი გამოდგა. ეხლა თუ გამოუშვი და ეხლა ეგრე კარგად მაიქეცი, წამო თუ გინდა დავლიოთ. დავლიოთ რა, ძირი კი არა მაქვს გავარდნილი, ო. ძალიანაც კარგი. მოგელა დაკეტილი აქვს, წამო ჩემთან ავიდეთ. შენთან რათა ჩემთან ავიდეთ. მამა შენი ნერვები თავი არა მაქვს. წამო, წამო. ვარდო. ა. აჯაბ სანდალი ექნება ანანულასა. აი, როგორ მიყვარს კაცო. მოქცლია შენ რა. რათა რა, აი ეგრე პურზე რო გადაუსვამ მაგარია. წამო, წამო, ქვაბი დაგიდგამ. მოვდივარ, ხო, მოვდივარ. ეთერ, კარგი რა. ცხოვრებაში არაფერი მithოვია შენთვის და ეხლა გთხოვ, გამაშვებინე კოლა რა. შანსი არა გაქვს. აი, ტყუილათა კარგამ დროსა. ქალო, გამაშვებინე და ერთი თვის განმავლობაში მოგემსახურები, გინდა საოჯახო საქმეში და გინდა გარეთ გაგზავნაზე. რაში მჭირდება შენი მომსახურება? მარო აქ არ ამყავს. ქალო, გამაშვებინე და რა ვიცი, სხვა რაც გინდა ის ამთხოვე. დაიცა. აჯობ სანდალის საგვარეულო რეცეპტს უკვე ტყვი? მე დაფიქრდა, ო. მაიცა, კაცო, იქნება რამდენ წლიანზე უშვები. მე კოლა არ იცოდო თორე ესა არაფრის ღირსი არ არის, ო. არა. რა ცოდვა, რა არ დააშავა, ა? ეგ კაჭკაჭა ქურდი ეგა. აქ უნდა გეძებდე იქ რაღაც ციხარი კაცი. მომენატრე ჩემო დადვის ბელო. ჩემო ციცარო. კომპლიმენტებით რა უბედური აქვთ, ქალო რა არის? ორუტე. რა უნდა აქ ამ ქურდსა, ამ კაჭკაჭასა, ამ იმასა შანტაჟისტსა, ა? არაფერი ქურდი არა ვარ, გამამართლეს იქა. ზემოდან კიდე ბოდიში მომიხადეს. არ არისო ამ კაცის მოპარული, ათვალიერებდაო. რას ათვალიერებდაო? თითიდანა ბეჭედს ამხსნიდა. არაფერისა იქაო, ისაო რა ქვია, მოპარვი კვალი არ იკითხებაო, დანათვალიერებსა გაამს, ო. ეი მე ეხლა ვარდუა მადარდებს კაცო. არ დაიჭირონ. ფეხებსაც ვერ მოჭამენ. იმ სუფრი კაცებ უთხარი, მე უთხარი, გამაიტანეს საჩივარი თორება დავერევი თქვენ მაქანებსა როგორ ჩაჰაბას იგრია ვაუხრებ მეთქი. აი მე როგორი მოხერხებული ხარ? არა, არა, არა. მოხერხებული კი არა, კაი კარგ გავს ეგ. ქალო, წამო გეხვეწები მოშიებული ვარ, მაჭამე რაღაცა რა. თან ამაცა ჯერ არაფერი გაუკეთებიათ და. მე წამო გაჭამო გენაცვალე შენა. ეთერ, დიდი მადლობა დახმარებისთვის. ეს ირონია, ნანულ. წვიმი, არა, სარკაზმი. რა უცხო სიტყვები გცოდნია შენაც და მე ხი კიდე გეცეთა. მიხარია, ყველაფერი რო კარგად დამთავრდება. ვინ გითხრა რომ დამთავრდა? ჰა? მე თქვენ გაჩვენებთ ლომბარდსა, ჯერ არაფერიც არ დამთავრებულა. მოკლედ რა. სად მიდიხარ გოგო? მოდი ყავა გამიკეთე. ეგე, ყავა და დალიე ეგე. მოდი მეთქი რო გეუბნები. აბა თუ გამიგონოსა. დედა ბიჯო, ხო გავთავდი კაცო. წელი ამ კიდე ყვარდა. დედა რაღა. მუხლები აღარ მემორჩილება, ბიჭო, რა დავიღალე ბიჭო, ა? მეც მაგრად დავიღალე პარმეს მენაცვალე, მეც მაგრად. პარმე, რაქენი იცი? შედი აგე საწყობში. წყალიც იქ მოდის, ქვაბებიც იქ არის. ხინკალიც ბევრია, რამდენიც გინდა ჩაყრე კაცო აღნიშნოთ დღევანდელი დღე, ხო? უი, შენ ბიჭო ნამუსი არ გაქვს, მართლა უნამუსო შენ რა იყო? მე უნდა მოგიხარშო, კიდე ხინკალი ჭამის თავი არ მაქვს, ისე დავიღალე. ბიჭო, მაგრად დავიღალე თორე როდის იყო მე ახლა ჩემ კაფეში სამზარეულოში ვინმეს ვუშვებდი და იქ საქმიანებს ვაკეთებინებდი კაცო. მე ტყუილა მიყურებთ. მზარეულობა ერთადერთია რაც არ გამამდის. თქვენ ხო კაცს არ გამოადგებით არაფერში. ეს მიხო მაინც არ წავიდა კაცო, მიხო. მიხო მაინც მოსულიყო დამეხმარებოდა რამეში, ა? ვარდო დასდევს მაგის სიძესა საცემათაო და იქ წავიდოდა. დედა. დედა ბიჭო, მაგი მართლა არ არის, გაი ამბავი, მაგრამ რა დაღლაცობდია და მოშიება ამ ვირს ძმაო. ხო, აბა სასწაული არა გიჟა კაცი, მე ვირი არ ცოდნია ფაქტობრივად. აბა, მოშიება რა არ ცოდნია კაცო, მაგრამ ფულს კი ვიშოვით ჩვენ პარმენ ამ პირისტობაში, აბა. დაიცა ბიჭო. ესე იგი ვინის ვირუსი ფეიკი იყო? შენ დაგეცა მაგ ენაზე მეხი მოკლე ამანია. ბიჭო, მეგრელი დამნაირი ფშტერი გინახავ. ბიჭო, ისა ფეიკი კი ვირუსი, არა ხო ფეიკი, არა ვირუსი იყო. რას დამართლებინებთ კაცო მე თქვენ აქ თავს? რას დამართლებინებთ? ესე იგი აფერისტები ჩემ ხარჯზე მაინდომეთ გამდიდრება, არა? არა, წყვეტ ხელშეკრულებასა. რას აკეთებ? წყვეტ ამ ხელშეკრულებასა. ბაბუდნია. რამდენი გინდა? მე მან და ლარი და ოცად აღარ წამოვალ. მე ვიღუბეთ ბიჭო. თქვი რამდენად წამოხვალ? ლარი და 30 მაინც მინდა. აუ დაგვაქციავ. დაგვტოვა პარმენ ჩვენ ამან მშიერი, მაგრამ რა ვუყოთ კაცო? მე ვერ ვაწყენინებ პროფესორას, ვერ ვაწყენინებ, აბა. კი ბატონი, იყოს ლარი და 30. კი ბატონი. ხო და ეგრე. მამინდომეს აქა გამდიდრება. აუ. დასხი ძმისშვილო მიდი. კარგი ხარ, კარგ დანახულად. ეგ მაგრე, კარგი. ო, ეგრე რა, მიდი. კარგი, შენ აბა. ეგე. აბა უყურეთ ერთი ამას, რომ ურახუნებენ თავს ერთმანეთსა. ამათ უყურე, ჩემი სიძე გამოუშვიათ, აბა ვენაცვალე. რო გითხარ ვარდო, ო? სიტყვის კაცი ყოფილხარ შენა, სიტყვის კაცი. ნანო, მიდი დატრიალდი ეხლა, რასაც თავი მოადის გამოიტანე და რაც არა შენ ჩამაამატე, გაიგე? მთებში არ ვიდე რა კაცო. ბიჭო, აი ამდენი კვერცხი რამ შეგაწვევინა? სამდღვემოთ რაღა უნდა შევღებო კაცო? დაიცა ქალო, კვერცხებს არ დომ შენა. კვერცხა იმდენ მოვიდა რომ ამით არ ახასიათებია ჩემი ცოლის ძმა. ჭირი თქვედა რა. შენც არა გიყარია. დაიცათ ეხლა დაიცათ. ჩემი სიზმრზე უნდა ვლოცო ეხლა. მამესმა. ესე იგი, კაცმა ჩემ გამო თავი გაწირა, გაიგე შენ? შანტაჟი, სულ არ იცის რა არის, მაგრამ კაცი შანტაჟზე წავიდა, რომ არ დევეჭერინე მე აი ამ ჩემის გადანგრეულსა, მაგრამ ბოლოში ესე ჯიგარი გამოდგა, გაიგე? შენ არ გაიზელე ცოტა მე მერე დავლე. ეხლა შენ გაგიმარჯვა. შენა ყოფილხარ ძმა. მოდი აქ ნუ გაკოცო. მოდი შენ გენაცვალე. უნდა გაკოცო, მოდი აქ. ბიჭო, რა ეხუტები ჩემ ცოლს? სად ვეხუტები, აბა? მე რა არის ეგ აბა? ხო უნდა მიულოცო კაცო ქმრი გამოსვლა, ე? მიულოცო კი არა შენ ახლა მართლა. კოლა! და ჩემ ძმას უშავ, ერთი არ მაძლევ? ბიჭო, ფული მე გაშჩოვნინე და კიდე ფალი უნდა მოგცე კაცო? მიხო და მარო. დედა, კარგი რა, სირცხვილია. სირცხვილი ის არ არის, დედას ოქროებს რომ პარავ. რაო? რა ოქროები? შეკრებილა მაცხოვართა ლოჟა? აი, მსოფლიოს ბედს წყვეტავენ ეხლა ესენი. ნახე რამდენი კვერცხები მოიტანე, ქალო. ნუ მაგაში რო ხო იცი კარატის რო დასდებს ასე, მაგაში მეგონა თავი. ბაკურა მოვიდა ნასვამი, დაჯდა ქვაფთანა და თვალდახუჭულმა ერთნაირად ამოჭამა. მაშ თვალდახუჭულმა რათა სცხვენოდა?